ახელითა მამისათა და ძისათა და ძმილისა სულისათა ამინ. ვრცელდება კინოსერიალი ათონელი წმინდა მამის ბერი პაისის შესახებ. ამასთან დაკავშირებით არაერთი კითხვა დაისვა, რომ შეიძლება თუ არა ყურება ამ სერიალის. ამასთან ერთად გაიმართა პრეზენტაცია ამ ფილმის თბილისში ერთ-ერთი ტაძრის დამხმარე ნაგებობაში. ამბობენ, რომ იყო საუბარი იმის შესახებ, რომ ეს ფილმი აკურთხა შექმნისათვის ერთ-ერთმა ცნობილმა ათონელმა მამამ, რომელიც მოღვაწეობს ათონის მთაზე ერთ-ერთი მონასტრის წინამძღვარია და პრეზენტატორი ასევე არ ვიცით რატომ ახსენებს დეკანოზ დავით გლივიძეს როგორც მეგობარს იმ პიროვნებისა და თვითონ ასევე პრეზენტატორი ახსენებს მამა დავითს როგორც წარმოაჩენს როგორც მის მეგობრად. რა შეიძლება ითქვას ამასთან დაკავშირებით? სანამ უშუალოდ კინოთეატრის არსის შესახებ, მსახიობობის არსის შესახებ კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ, რამე თუ არაერთხელ ამ ამბიონიდან მომხდარა ამ დიდი სისხლის მხილება, მანამდე მინდა შევეხო ამ ფაქტს უშუალოდ, რომ მამა დავითი გლივიძე ამხელდა უკრაინის სქიზმას, განხეთქილებას. ამხელდა ფსევდო ეკლესიას უკრაინისას. ხოლო ის ათონელი მამა, რომლის შესახებაც იყო საუბარი, აკურთხებდა თავის მონასტერში წირვას სქიზმატებისა. ამასთან ერთად თვით ამ პრეზენტატორის, ანუ ამ ქართველი სასულიერო პირის მხილებაში, მისი ცდომილებების მხილებაში დაიღალა მამა დავით გლივიძე. როგორ იყო მათი მეგობარი, ჩვენთვის ეს გასაოცარია. ეხლა იმის შესახებ დეტალებში საუბარს მე არ შევუდგები, თუ იმეს დაინტერესებს, შეიძლება მობრძანდეს და დაველაპარაკებით დეტალებზედაც. თუმცა მე ვამბობ იმას, რომ ეს არის დიდი სიცრუე. მეგობრობა მათი. ოდესღაც კი იყო მეგობარი მამა დავითი იმ ათონელი მამის, მაგრამ მას შემდეგ, რაც ასეთი ამბები მოხდა, ბუნებრივია მათ შორის ურთიერთობა გაწყდა. მოусმინოთ არქიმანდრიტ რაფაელს. კერძოდ მე წავიკითხავ ამონარიდებს მისი ერთ-ერთი ქადაგებიდან კინოთეატრალური შაბაშის შესახებ. თეატრალური ხელოვნება აგებულია არა სულიერ პრინციპზე, სიმბოლიზებულამდე ამაღლებაზე, არამედ იმიტაციის პრინციპზე, მსახიობის გარდასახვაზე პერსონაჟად, შინაგან იდენტიფიკაციაზე. ამიტომაც წმინდანის სცენური ასახვა ყოველთვის რჩება მისი ღირსებისა და სახელის კადრნიერ მიტაცებად, პროვოკაცია და პროფანაციად. მით უმეტეს ღმერთის განსახიერება მსახიობისათვის დემონური მოქმედება მკრეხელობა იქნება. მაყურებლისათვის კი გაუცნობიერებელი კეპთაყვანისმცემლობა. რაღა უნდა ითქვას თვითონ მსახიობზე, როგორც ადამიანურ ინდივიდზე, მის ფსიქოლოგიურ წყობაზე, მის შეზღუდულობასა და ცოდვილობაზე, მის პირად სიმპათიებზე,
ჩვევებსა და გატაცებებზე, ანდა იმაზე თუ როგორ ატარებს იგი თავისუფალ დროს გადაღებებს შორის. შესაძლოა ჩვენივე სიტყვებით გვიპასუხონ, რომ მსახიობის ტალანტი გარდასახვის უნარში მდგომარეობსო, მაგრამ სცენური გარდასახვა არ გულისხმობს პიროვნების ფსიქიკური წყობის, ინდივიდუალური თვისებებისა და მთელი ზნეობრივ ინტელექტუალური პოტენციალის გაქრობას. ამგვარი გარდასახვა მხოლოდ დროებით უშვებს პიროვნულს ქვეცნობიერ შრეში, მაგრამ ეს პიროვნული სრულიადაც არ რჩება ინერტული, არამედ თავის ელფერს აძლევს მსახიობის ყველა მოქმედებას, მთელს სახეს, რომელსაც იგი ქმნის. აქ მსახიობის გაიგივება ხდება არა რეალურ პიროვნებასთან, არამედ ფაქტებისა და სცენური წარმოსახვის საფუძველზე აღმოცენებულ გარკვეულ პერსონაჟთან. ესაა თვითონ მსახიობის პირმშო, ან უფრო სწორად მისი აჩრდილი. ეკრანებსა და სცენებზე ხშირად ჩნდება მოქმედი პირი მსახიობი, რომელიც ქალწულ მარიამის როლს თამაშობს. ღმრთისმშობლის ხატი ქრისტიანთათვის ყოვლად წმინდა, სულთ ეფექტურ სცენურ სახედ აქციო. ქრისტე ერთადერთია და ასევე ერთადერთია ქალწული მარიამიც. იგი არის მარადის ქალწული, ვნებებსა და აფექტურ გრძნობებზე ბევრად მაღლა მდგარი. ჩვენ კი მუდმივად ვნებების გარემოში ვცხოვრობთ. როგორ შეუძლია მსახიობს ღმრთისმშობელის სულის ზეციურ განათებათა სფეროში შეღწევა, როგორ უნდა განიმსჭვალოს მისი გრძნობები. ერთ-ერთი მუდამთავარი ამბობს, წმინდათა და ანგელოზთა მთელი სიყვარული რომ შევაერთოთ და შევადაროთ იმ სიყვარულს, რომლითაც ქალწულ მარიამს თავისი ღმერთი და ძე უყვარს, იგივე იქნება, რაც მდინარისა და ზღვის შედარებაო. როგორ უნდა გადმოსცეს მსახიობმა ეს სიყვარული, მთელი მისი მცდელობა, ყველა ხერხი, ყოველგვარი სცენური მეთოდი და მედიტაცია უბრალო სიყალბედ დარჩება. გადმოცემის თანახმად თვით დემონსაც კი არ ძალუძს ღმრთისმშობლის სახის მიღება. მას ღმერთმა აუკრძალა ყოვლადწმინდა ქალწულის ცილის წამება და ნუ თუ ის, რასაც სატანაც კი ვერ ბედავს, ნება დართულია მსახიობისათვის. ნეტარ იერონიმეს თქმით, ღმერთს, რომელიც ყოვლის შემძლე არ ძალუძს, ქალის ქალწულად გარდაქმნა. აქ კი გუშინდელ ჯულიეტებსა და ლედი მაკბეთებს სცენაზე სულთ ითამაშონ ღვთისმშობელი. ესე იგი პირობითად მარადის ქალწულებად იქცნენ. მსახიობი ყველაზე უცოდველი რომც იყოს თანამედროვე ქალწულთა შორის, მასა და ღმრთისმშობელს შორის მაინც ისეთივე მანძილი იქნება, როგორიც ყველაზე უმანკო და ყველაზე ცოდვილ ადამიანს შორის დედამიწაზე. ამიტომ ღმრთისმშობლის როლის თამაში ისეთივე ძრწოლას იწვევს ქრისტიანის გულში, როგორცაც ხატის შებღალვა. თეატრი ცდარი გზა, რომელიც აღვიძებს შთაბეჭდილებებისა და ტკბობის წყურვილს და შრეც სულს სულიერი სამყაროს მატერიალურ ფორმებში ხილვის სურვილით. ხელოვნების სფეროდან რელიგიის სფეროში გადასვლა ადამიანს ხშირად ყალბი მისტიკური სწავლებებისაკენ იზიდავს, რომლებიც მას სულიერი სამყაროს ფიზიკურ განზომილებებში ჩვენებას პირდება. ასეთები არიან მაგალითად სპირიტიზმი, სვედენბორგის სწავლება, იოგა, თეთრი და შავი მაგიის სხვადასხვა ფორმები, მატერიალიზებული სულიერი სამყაროს ვიზუალური ხედვის სურვილი სათავეშივე ამახინჯებს და ამრუდებს ადამიანის სულიერ ცხოვრებას. წმინდა გრიგორი სინელისა და სხვა ქრისტიანი ასკეტების სწავლებით სულთა სამყაროს გრძნობადი აღქმისაკენ მისწრაფებას ადამიანები დემონებთან ურთიერთობამდე მიჰყავს. ამიტომ წმინდა მამათა ერთ-ერთი მთავარი ასკეტური კანონია გონებისა და მეხსიერების განწმენდა, გრძნობადი სურათების, ოცნებებისა და ფანტაზიებისაგან, ჭეშმარიტი სულიერების დამაბრკოლებელთაგან. თეატრი თავისი მეთოდით არწმუნებს ადამიანს
არა რეფლექსების დონეზე, არამედ ქვეცნობიერად, რომ სულიერი სამყარო შეიძლება დაინახო და მოისმინო, რომ იგი მისაწვდომია არა ინტუიციური, არამედ სენსორული, ანუ ხორციელგრძნობადი ხედვისათვის და მაშინ ადამიანი კარგავს ღმერთთან ერთობის, როგორც ღმერთისა და სულის შორის ჰარმონიის გაგებას. იგი ღმერთთან შეხვედრას ვიზუალურ დონეზე ესწრაფვის. თანაც შეხვედრას, რომელიც თვითონვე დანიშნა, ის კი არ ესმის, რომ ცარიელ მოჩვენებასთან აჩრდილთან აქვს ურთიერთობა. ქრისტიანისათვის ქრისტიანმა თავისი თავი იმად უნდა დაინახოს, რაც სინამდვილეშია. მსახიობმა კი იმად, რაც სინამდვილეში არ არის. ქრისტიანის გზა არის საკუთარი გულის უფსკრულის დანახვა, სინანულის შუქზე. მსახიობისა კი სხვა პიროვნებად წარმოიდგინოს საკუთარი თავი მედიტაციისა და ფანტაზიის საშუალებით. მაგრამ უცებ რომ სასწაული მოხდეს და ღმერთმა მსახიობს სული წმინდის მადლი მიანიჭოს, მაშინ რაღა მოხდება? ისევ შეძლებს იგი წმინდანის თამაშს. მსახიობი, რომელიც სინანულის გზით სული წმინდის მადლს მიიღებს, უკვე აღარ შეცვლის საკუთარ სახეს, სხვა სახეებად. ღმერთის მადლი დაანახებს მას თავისი ცოდვების შესახებ და ასწავლის სიმდაბლებს. წმინდანს ის უკვე ვეღარ ითამაშებს, რადგან დაინახავს თავის უღირსებას. არც ღმრთის მადლი გამოაჩენს ვიტრინაში გამოსაფენი საქონელივით ვნებიან და მგრძნობიარე გმირთა თამაშს. ის აღარ მოისურვებს მათი თვისებები, რომ არ შეიძინოს. სხვათა ვნებების თანაგრძნობით საკუთარი გული რომ არ შებილწოს. სულის ღმერთთან ამაღლების გზა არის ლოცვა. ბევრმა საკუთარი გამოცდილებით იცის, კვდება თუ იბადება თეატრში ლოცვა. სადეთ და სპექტაკლის შემდეგ ლოცვა დაიწყეთ. განა ადვილი იქნება გაბნეული აზრების შემოკრება და მათი ღმერთისაკენ მიმართვა. რას იგრძნობთ წარმოდგენის შემდეგ? სულის მშვიდობას თუ სიცარიელეს? რა სურათები გაგიელვებთ თვალწინ ლოცვის დროს? რა სცენებს შეთხზავს თქვენ მიერ ნანახი სპექტაკლიდან ძილი? ვის ყოფნას იგრძნობთ თქვენ სასტუმალთან, ანგელოზისას თუ დემონისას? მოციქულთა დროს იყვნენ მწვალებლები, დოკეტები. ისინი ამტკიცებდნენ, რომ ქრისტე მოვიდა არა ფიზიკური, არამედ ეთერული სხეულით. ამიტომ მისი ცხოვრება და წამება ილუზორულია. ეკლესიამ ეს მწვალებლობა დამღუპველო და საძაგელ ცილის წამებად შერაცხა. ქრისტეს მოსვლა, რომ მოჩვენებითი ყოფილიყო მისი მსხვერპლი გოლგოთაზე აღსრულებული, ასევე მოჩვენებითი იქნებოდა. ღმერთისათვის შეუფერებელი თეატრალური წარმოდგენა და თამაში არის ცოდვა და მანკიერება. ამიტომაც ამბობს სიყვარულის მოციქული იოანე ღვთისმეტყველი, რომელნი არ აღიარებენ იესო ქრისტესა ხორციელად მოსრულსა, ესე არს მაცდური და ანტიქრისტე. ამბობს, რადგან ანტიქრისტესა და სატანის სულს ქრისტე ჭეშმარიტ მაცხოვრად კი არ წარმოადგინოს, არამედ ცხონების არტისტად, გოლგოთაზე გათამაშებული მისტერიის მსახიობად. სიყვარულის მოციქული გვიბრძანებს, არ მივესალმოთ ასეთ ადამიანებს და არ შემოუშვათ ისინი ჩვენს სახლებში. მოკლედ, რაც შეიძლება ითქვას თეატრის, კინოს არსის შესახებ, მსახიობობის არსის შესახებ. ჩვენ არაერთის ვისაუბრია ამასთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ გავმეორდები, ძალზედ მარტივია. ადამიანი, რომელიც თამაშობს სხვა ადამიანს, ის იტყუილება. აქედან გამომდინარე, როგორ შეიძლება, რომ ადამიანმა ითამაშოს წმინდანის როლი და შენ დაჯდე და ამას უყურ. დალოცვილო, თან მორწმუნე ადამიანი ხარ, მრევლი ხარ. აიღე ხატი. ამა თუ იმ წმინდანისა, თქვათ, პაისი ათონელი ბერისა. ილოცე მის წინაშე, წაიკითხე მისი სწავლებანი, შეგონებანი. და არა ის, რომ
სავარძელში ფეხი ფეხზე შემოიდო და ამ ფილმს უყურო და განცდებში, ცრუ განცდებში იმყოფებოდა. აი ასე გააკეთე, ილოცე და სწავლას მოусმინე. ტელევიზორთან კინო დაჯდები და ამა თუ იმ წმინდანის შესახებ მსახიობურ თამაშებს კინო ნახა. რათა შენც ამ სიცრუის მასკარადში არ გაეხე. ამას მე ვფიქრობ, რომ კითხვაც კი არ უნდა, რომ ასეთი რამის ნახვა დაუშვებელია და მიუღებელია. ხოლო ვინც აი ამ სისაძაგლეს, ამ სიცრუეს თავაზობს ადამიანებს, მათ სერიოზულად ვფიქრობ იმის შესახებ, რომ არა მარტო თავს იგდებენ ცოდვაში, არამედ სხვასაც უბიძგებენ მკრეხელობისაკენ და ცოდვისაკენ. მერთმა დაგლოცოთ და გაგვიხაროთ. აი ხარ.